მოგხვდათ ვაში რაღაცხანაირი ფსიქოლოგიაკთან ჩვენგან განსხვავებით, მაინც რაღაცნაირი უფრო თავისუფალი თაობა, აი არა დამარცხებიან, ხებიდან არ უყურებენ ვარსკვლავებს. აი თუნდაც ის რომ მამარტოს უძრო თავისუფალი ხალხია. და უსვეს რომ რონალდო რო კარში დაგირწამს შენ რას გააკეთებ, ძალიან ცხნარად აუღელვებოდა თავდაჯერებულად განცხადა რომ არ მიიღებ და ასეც. ხო, გადავხტები და ვიცი. თქვენს ოღონდ რონალდომ დამირწყას, როგორც ჩვენი დეპუტატი ზოგიერთი ამბობს, რომ ოღონდ ესპანეთთან მოვიგოდა ხოცებს მიცემ ხმასო და ასეთი გადარევა და გაუბედურება როა შეიძლება ხა ხო იცი აქეთ გადაჭარბებისგან რომ აღარ იციან რაკნენ ასეთი კი ძალიან შვიდად წყნარად მეთოდურად დიდი სიხარულით შემართები და სილაღით უდგებიან საქმეს და თავის საქმეს როგორც აკეთებენ ვისურვებდი რომ ჩვენც ასე ყველა მოაკეთო ჩვენი საქმე რაც ნიშნავს რომ რუსული კანონი არ სადარწაუყო და სანამ ჩვენებმა ევროპაში მერვე ფინალის კარი შეგვიღეს ფეხბურთელებმა კობახიძემ და ბიძინა ივანიშვილმა გამოგვიკეტეს და მოლდოვისგან და უკრაინისგან გასხვავებით ჩვენ ხსნილები ვართ შემდგომი მოლაპარაკებისკენ. ანუ სპორტულ წინსვლასთან ერთად ყოფს აბსოლუტურად უკუსლა. აი, რომ არა, შორდებით ამბიჭებმა გახსნეს ეს კარი და ჩვენ გახსნეს და შემდეგი კარიც გახსნეს. ანუ მერვე ფინალში გადასვლა გახსოს იგივე კობახიძემ რა გამოაცხადა ბოლო თამაში 26-ში გვაქვსო. ხო, არ გვაქვს თურმე ბოლო ეს მათი პროექცია თორე ბოლო თამაში კი არა შეიძლება კიდევ ძალიან ბევრი ქონდეს ფინალამდე ანუ დაამთავრა 26-ში და პორტუგალიას უგებდით ვერც კი წარმოიდგინე არა ცნობიერმა წამოაძახებინა რომ 26-ში ვაგებ და მოვდივარ და თურმე არა კიდე გვაქვს 30 თამაში მაგრამ თვითონ რა გააკეთეს ჩვენი სიხარული რატო არ არის დღეს უფასოვანი 100%-იანი იმიტომ რომ სადღაც უკან გერმანელები რო ინტერკოპს ეძახიან ვიცით რომ არ არის ჩახსნილი ვართ ევროკავშირის მოლაპარაკებებიდან თავარი პოლიტიკური და გეუბნებით ჩვენი სიხარული თუ ჩვენ არ ვიქნებით ევროპის ნაწილი ვერ ვითამაშებთ ევროპაზე ვერაფერს ვერც ფეხბურთს ვერც პოლიტიკას ვერც ფრანკფურტის ბაზრობაზე წავალ და ვიქნებით სიძინპინის და ირანის და რუსეთის და აი ამათი პარტნიორი და ეს რომ არ გვინდა ამიტომ ეს ხელისუფლება არ გამოგვადგება ამ საქმეში. ხო, თალი ერი გადავეშვით ახლა ამ ამბავში და მე ამის ახსნად იმას პოულობ, ასე ვთქვათ, რომ ვიცით ვთქვათ რა გველოდება, როგორი რთული თვეები გველოდება და აი ხა თითქოს ყველამ ერთად ამოვისვენეთ, ამოვისუნთქეთ, ცოტა დავისვენეთ ქეთი ასეთი შტაბეჭდილება მაქვს მეპირადად და ავივსეთ რაღაცაირად გამარჯვების ენერგია, სიხარულის დაღლა და კარგი დაღლა, ოღონდ სასიამოვნო დაღლა და არსებობს ასეთი ცნება მედიცინაში, რომ ეს დისტრესი რაც არის მუდმივი უარყოფითი სტრესი, რაშიც ხელისუფლება გამოყოფებს. ძალიან ცუდად ისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე. და ეს ევსტრესი, ანუ კარგი სტრესი, რაც ფეხბურთელებმა მოგვიტანეს, ბოლო 26 მარტიდან 26 ივნისის ჩათვლით, რაც მოგჩვენეთ, ეს სიცოცხლეს ახანგრძლივებს. ანუ ესეთ სტრესია, შენ ხო იცი სტადიონზე იყავი და ამითაც იღლები და ამითაც იმაში ხარ რაღაც აჟიტირებული, მაგრამ ეს არ არის ცუდი, ეს არის პირიქით, ძალიან კარგი ადამიანისთვის ასეთი და ამიტომ ვცდილობთ, რომ არ ვიფიქროთ იმ ცუდზე. მაგრამ ვინ გვაცდის? საკმარისია ჩვენ მოვტრიალდეთ სტადიონის ორმაგი გრძნობები მოდიონდა ქეთი ვაშაი და მოვიყევი ამორმაგი ჰიმნის დროს ხო რა თქმა უნდა ცრემლებიც იყო და ეს უდიდესი ემოციებიც იყო რომლის შეკავებაც ართული ამ მომენტში მაგრამ ცრემლები მოგვიძიოდა არა მხოლოდ სიხარულისგან არამედ იმის გაცნობიერებაც იყო რომ აი აქ ვართ მაგრამ ძალიან მალე შეიძლება ეს ყველაფერი დავკარგოთ და იქ უფრო აანალიზებ რას გართმევენ რა შეთვითონ რა მოიპოვე ამბიჭებმა რა მოიპოვეს და შემდეგ რომ შეიძლება ეს კარი სამუდამოდ დაიხუროს ამის გაცნობიერება არის მართლაც ართული რომ ეს რეალური საფრთხეთ რომ დაგვიყენეს ეს არის ძალიან ცუდი რა თქმა უნდა და მე მაინც გონია რომ ჩვენი ხალხი უკვე კარგად გრძნობს რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიხარული თორემ ჩვენი ფეხბურთელები რომ თამაშობდნენ რაღაც ზენიტებში და სპარტაკებში და მოსკოვის ტორპედოებში თუ რა ქვია ის არ ვიცი არავის არაფერი არ უხაროდა არავინ არაფერი არ იცოდა ჩვენი ფეხბურთელები თამაშობენ ევროპულ კლუბებში უკეთესი შეთავაზებები ელოდებათ ახლა ევროპული კლუბებიდან და მე მინდა რომ ასეთივე ბევრი სტრესი და სიხარულის ეიფორია გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნის ისე რომ ჩვენ უკვე დავიმსახურეთ ეს ძალიან დიდი ხანი ვიცხოვრეთ სხვაში შებში და წაგებული აი მართლა მიუხვდი ზუსტად აი ამ თამაშის დროს რამდენად დავიწყებული გზნობა მეწვია დავიწყებული შენ ხარ გამარჯვებული რომ შენ რონალდოს დაცინდა მე დღეს ვიღაცამ დაწერო რა არის ამდენი დაცინო ამ ვარსკვლავი კაცო მაგრამ ძლიერის დაცინო არასოდეს ძლიერის კეთილი დაცინო არ არის ცუდი და აი
ჩვენ გაუბედურებულ ხალხს რომ დაგვცინის მთავრობა იმით რომ გაგვაუბედურა რომ მომავალს გვართმევს, ეს უკვე ნამდვილად არ ეპატიებათ. მოდი შეს ნოტები რომ შემომაქვს, მაგრამ პარალელურად მიიღებენ კანონებს, პარალელურად მიდის საპარლამენტო მუშაობა, მორიგი რუსული კანონი მიიღება. ზოგადად ძალიან მუშაობენ თვითონ ეხლა რაც შეიძლება მოასუფთავონ ველი არჩევნებისთვის, მაგრამ აი გუშინ წინ ქუჩაში გამოსული ხალხიც აჩვენებს რომ ჩვენ შეგვიძლია ერთობის ძალით, გაერთიანებით და რა გაერთიანებს, ეს იქნება სიხარული თუ ეს იქნება საჭიროება, შეგვიძლია რომ აი ხო ნახე ის ქუთაისელი კაცები ღვინოს რო ასმევდნენ ყველას და როგორი ნუ გვენატრება ეს ერთობა და გაძლიერება და მოგება და მოგების გემო თუ გაიგო ხო იცი მერე მორჩა.